Ideologia და ხელოვნება. Ასე ქვია ახალ პროექტს, რომლის პრეზენტაცია გუშინ საღამოს გაიმართა. Ეს არის შეხვედრების ციკლი, რომელიც მოიცავს მეოცე საუკუნის საბჭოთა საქართველოს იდეოლოგიის პირობებში, ხელოვნებაში არსებული ტენდენციების ასახვას. შეხვედრების ფარგლებში საბჭოთა პერიოდის ხელოვნების სხვადასხვა დარგის შინაარსსა და ვიზუალურ სახეს განიხილავენ. Ასევე საუბარი შეეხება მეოცე საუკუნის სხვადასხვა ქრონოლოგიურ ეტაპს, საბჭოთა საქართველოს ხელოვნებაში მიმდინარე პროცესებს. Სმენელებს საშუალება ექნებათ კომპლექსური ინფორმაცია მიიღონ ვიზუალური ხელოვნების სხვადასხვა დარგთან დაკავშირებით, როგორიცაა საბჭოთა კინოსა და თეატრის მხატვრობა, საბჭოთა არქიტექტურა, საბჭოთა სახვითი ხელოვნება, ცენზურა და სხვა. პროექტის ავტორი თბილისის მუზეუმების გაერთიანება. პროექტი „იდეოლოგია და ქართული ხელოვნება“ მნიშვნელოვანია თბილისის მერის მუზეუმების გაერთიანებისთვის, რადგანაც გაერთიანების სამეცნიერო მიმართულება გარდა იმისა, რომ წარმოადგენს მუზეუმების მემორიალური ნივთების და სხვა კულტურული მემკვიდრეობის შენახვა დაცვას, ასევე წარმოადგენს სამეცნიერო კონტექსტის კვლევას ეპოქალური მასშტაბით. მუზეუმი არის ისეთი კონსერვატული ინსტიტუცია, არის თავისი მოცემულობით და მუდმივად დგას ხოლმე საკითხი, რომ ეს აი თანამედროვე ადამიანისთვის როგორ შეიძლება ვთქვათ, მან თავისი ღირებულება შეინარჩუნოს. ხა, ეს შეხვედრა, ნუ დაახლოებით აი ამ მოცანას ისახავს მიზნად. ის პროექტი, მე ვფიქრობ, რომ შესაძლებლობას მოგცემს ძალიან დიდი წვლილი შევიტანოთ იმაზე პასუხების გაცემაში, რაც პასუხს გაუცემელია დღემდე ქართულ კულტურაში, რაც მოეხმარება ქართული იდენტობის უფრო მკაფიოდ გააზრებას.